მინდა ხელი ვთხოვო ერთ ძალიან ლამაზ გოგოს. Თავარია ეხა ჩემო ცოლმა არ ნახოს ეს ყველაფერი თორე პრობლემები ხება ყველას აბსოლუტურად თელ გადამღებ ჯგუფს და პატარა ისტორია მოყვე. მე როგორც კვარაცხელია ძველი კოლხეთის წარმომადგენელი მოგიყვებით ესეთ ამბავს. სამეგრელოში დღემდე ლამაზ გოგოებს ეძახიან ზუთხი, ანუ ზუთხი. ხო და აი ახლა ბატონო გიორგი შენ უნდა გამოხვიდე ამ ზუთხის ფარველის როლში და მე ალბათ უნდა ვთხოვო ხელი და შევთავაზო. ეხლა ესე იგი მე და შენ უნდა ამოვიყვანოთ ეს ჩვენი ზუთხი. აჰა. შემდეგ უცებ შემოვატრიალოთ მუცლით ზემოთ. იმ მარტივი მიზეზის გამო რომ ამ დროს თევზი შედის შოკურ მდგომარეობაში და არ ფარტხალებს. შემდეგ ჩვენ უნდა სპეციალური დეზინფექციის სითხით დაუმუშავოთ კერდის ფარფლი. გაუკეთოთ ხრედი. დავაფიქსიროთ ჩვენი ოქროს ბეჭედი და გაუშვათ. გაუშვათ. და მე მოუყვეთ რატო ქენით ეს და რისთვის გავაკეთეთ. არ მაგას. რა სიტყვი? ჩვენი ერთი. კარგი იდეა. ესე იგი მაქსიმალურად დაბლა უნდა დავიკავოთ მე და შენ. ნუ იმ შემთხვევაში თუ ხო ხედავ როგორი აქტიური ბიჭია. ბიჭი არა გოგო უკაცრავად. გოგო. ხო შემეშალა ხო? გოგოა. კი. ნელა. ეხა ეგრევე დაწიე. ეგრევე დაწიე ქვემოთ. ეს აღარ ჭირდება. აა ბიჭო. არა ჯანსი. არ მიქარო. ნელა. ჩვენ გვინდა ეხა. ეხლა ჩვენ გვინდა, მოიცადე. ეხა ჩვენ გვინდა პირველი დიზინფექციის საშუალება. აა მეთქი. ნელა, რა თხეში ხარ? გოგო, გიშვებთ. თან უბრალოდ კი არ გიშვებთ. ოქროს ბეჭედსაც გჩუქნით. აა ეს არის სპეციალური დიზინფექციის საშუალება. რომელიც გამოიყენება თევზებისთვის. გადავხოთ ამას მე რავიღებ. ეგ არის. ხო. ეხლა ჩვენ ჩაუტარებთ, ანუ გავაყუჩეთ, გავაკეთეთ დიზინფექცია და უნდა მაქსიმალურად ხრტილთან ახლოს გავაკეთოთ ხრელი. არ მოეწონა. მეც არ მომეწონებოდა. მართალი რო გითხრათ. ჩვენი ოქროს ბეჭედი დააფიქსირეთ სერიოზული კადრი. ცოტა ახალი ბომბაა. ერთხელ დიზინფექცია. ჩო, ცათხარ? კილად ერთი წამი. არ მინდა რა. არ მინდა, რისი მეთევზე ვარ. ვენზა და ის გაუკეთე, ჰაერი მიცოდო. დავა. ეცი, ჰაერი, ნიუსი და წავიდა. გარე. აი, ცემლო. შენერი, კაი საქმე გაკეთებული.